Coronavirusi inficirebulta ritsqi dghiti dghe izrdeba, tumtsa aghsanishnavia gamojamrtelebulta mzardi statistikats. Bolo monatsemebit kveqnis mashtabit COVID-19 63000-ze metma patsientma daamartsxa. Matsne dghes randomime matkans gaesaubra, rogorc amoben isini ukhilav mters randomime qviris ganalobashi ebzodnen da sabolod virusi tsarmatebit qovalgvari gartulebis gareshe daamartsxes. Rogoria akhla mati jamrtelobis mdgomareoba da rogori khseneben izolatsiis qopnis periods. Nakhot siujet. Anano Putkaradze, ერთ-ერთია იმ 10000 ადამიანს შორის, რომელმაც კორონავირუსი დააბარცხა. 12 წლის გოგონას თქმით, საკარანტინო სივრცეში დედასთან ერთად ისე გადაიყვანეს, რომ დიაგნოზის შესახებ არაფერი იცოდა. Რამდენიმე დღიანი იზოლაციის შემდეგ კი გააცნობიერა, რომ საქმე ყველასთვის კარგად ნაცნობ COVID-19-თან ჰქონდა. Პირველი რაზეც ფიქრი დაიწყო, ასაკოვანი ბებია და ბაბუა იყო. Ინფიცირებული მაქსიმალურად ცდილობდა ისინი საფრთხის ქვეშ არ ჩაეგდო. Ორი კვირის შემდეგ შევხვდი საუკეთესო მეგობარსაც, ევი გავედი გარეთ. Და ეს პირველი სიხარული იყო, რომ გარეთ გავედი და უკვე მივხვდი, რომ ვირუსის პერიოდი დამთავრდა. Ყველაფერს მოკეთებდი იმას, რასაც ადამიანს შეეძლო გაეკეთებინა ერთ სივრცეში, მაგრამ რთული იყო ის, რომ 4 კედელში ხარ გამოწყდეული და გარეთ ვერ გადიხარ. Შენს თანატოლებს რას მოუწოდე? Ჩემს თანატოლებს მოუწოდებდი იმას, რომ იყვნენ თავდაცულები, გაუფრთხილდნენ მეგობრებს, ნათესავებს. Უხილავი მტერი დაამარცხა ლამზირა აფაქიძემაც. 44 წლის ქალი გვიყვება, რომ ტესტი მხოლოდ ინფიცირებულთან კონტაქტის გამო გაიკეთა. Დადებითი პასუხიც მალევე მიიღო. Მიუხედავად ამისა, ინფიცირებულს ვირუსის არსებობის მაინც არ სჯეროდა. Ყველაფერი კი მაშინ შეიცვალა, როცა COVID-19-მა ნელ-ნელა ჩვეული სიმპტომების გამოვლენა დაიწყო. Იყო დღეები, რომელიც საერთოდ არ მახსენდება. არ მახსენდება, აი რაღაცა სტოპ კადრი, აი არ მახსენდება ისეთი ბუნდოვანი დღეები. Ქონდა ტემპერატურა და საშინელი უძალობა. აი ძალიან სუსტად გრძნობდი თავს, აი არაფერი რო არ გინდა ქვეყნა, ზუსტად ესე უძალობა და ეხლა რო ამბობენ რომ კარგი და რამ შეგაშინა, ეხლა ჩვეულებრივი ვირუსია, ზუსტად მინდა ვთქვა რომ არ არის ჩვეულებრივი ვირუსი. Შენს მეზობლად ხო ცხოვრობს ის ვიღაცა, ვისაც იმუნიტეტი არ აქვს ამ დონეზე. Შენს ახლობელს არ ვიცი, ვიღაცა ხომ არის და ამიტომ უფრო მეტი უნდა გააკეთონ და უფრო უნდა მოერიდონ. Წინა რესპონდენტების მსგავსად COVID-19-გან გამოჯანმრთელდა მარინა კაპანაძეც. Იგი იზოლაციით გამოწვეულ სტრესულ დღეებს იხსენებს და სიმპტომების გამოვლენასაც ემოციურ ფონს უკავშირებს. 14 დღიანი ჩაკეტილი მდგომარეობის შედეგად მარინა მყავილების მოვლა დაიწყო. Ალბათ ყველაზე მძიმე დღეს განაჩენის გამოტანამდე დღე ალბათ ასე დავარქმევ. Რომელი პასუხსა ჯერ კიდევ გაქვს იმედი რომ შენ არ ხარ იმ რიცხვში რომელმაც უნდა გაუძლოს ამ სოფლიო პანდემიას და გიჭირდა დაჯერება რომ COVID ინფიცირებული ძალიან ძალიან რაცა უნდა მსუბუქი იყოს რაცა უნდა უსიმპტომო იყოს ამის ერთადერთი დიდი სიმპტომი და დიდი ტკივილი არის ის მარტოობა კინდ თვითიზოლაციაში იყო კინდ სასტუმროში იყო და იმ ფიქრთან ჭიდილი რომელმაც შეიძლება თელი ცხოვრება შეგიცვალოს ერთ წუთში მიდიხარ უკან და არა ერთ ნაბიჯი წინ. პანდემია, რომელმაც მთელი მსოფლიო მოიცვა, საქართველოში პირველად 2020 წლის 26 თებერვალს დაფიქსირდა. Ბოლო მონაცემებით ინფიცირებულთა რაოდენობით საქართველომ ჩინეთს გაუსრო.